პოეზია პავლო იაშვილი გაგიჟებას ჯობს თუ გათავდა სიტყვის მადანი და თმალთა დახრა თუმცა სქებით ვეღარ დახვდები ლექსო გულიდან ხოცად რომ ხარ გამონატანი თუ ნაპირო სამდამოდ არ გაჩაღდები არი მკვლელობა არი ომი არი ხანძარი მიწისძვრა ჭირი ტყეში ყოფნა მარა თულებად მაგრამ არ არის ტანჯვა უფრო უზარმაზარი როგორც პოეტის თაგონები დასნეულება დადის ქალაქში ბევრს მსგავსი ჩემი სხეული და ხალხი ამბობს ეს კაცია ლექსის მწერალი მაგრამ ვინ იცის რა ცეცხლშია გამოხვეული ეს ჩემი ტვინი დასაქცევი ტვინი ვერანი რამდენი თვალი უნდა მქონდეს რომ ყველა ნახო რამდენი გული უნდა მედგას რომ ვიგრძნო ყველა რამდენი სახე მეთვით უნდა გავაპარტახო რომ ერთი ლექსი დამრჩეს წმინდა როგორც ლა შენ მახურავ სიკვდილივი ციტყვა კვიატი და სისხლი აზრის სული იქცნენ იმის მონებად გავიდა ღამე მოასკდება კარსგან თიადი აღარ ხარ კაცი აღარც ჩონჩხი ხარ მოგონება რამდენი ლექსი დაიწერა იმდენი წელი ჩამოეწარა ჩემს ცხოვრებას ვით ადამიანს და თუ ეს ლექსი უნდა იყოს უკანასკნელი მაშინ ეს ძორი ყვავებისთვის გასატანია